გამარჯობა მეგობრებო, კიდევ ერთხელ, კიდევ ყუთების გახსნით გიბრუნდებით. დღეს უკვე ვხსნი მეოთხე აკაუნტზე ყუთებს. ცოტა დავიღალეთ, მაგრამ არა უშავს. მოკლედ, ავიყვანოთ ეს ვიდეო უეჭველი 5000 ლაიქზე, სანამ დაიწყებთ ყურებას, დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ უეჭველი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. ავიყვანოთ ეს ვიდეო 5000 ლაიქზე. აუცილებლად გადადით, ვისაც არ დაგეზარებათ, ამ კაცთან, ალექსასთან გადადით, ჩიქენები გვეგზავნეთ. 514 271 93 75. ახლა კიდე გადავიდეთ უშუალოდ ყუთების გახსნაზე. აქაც ბლომად ყუთები გვაქვს. შევუბეროთ. კაი, ესენი მოვიშოროთ ჯერჯერობით, ესენი არ გვჭირდება. ორი ცალი რატო გავხსენ? ტაკ, ესენი მოვიშოროთ. კიდე რა გვქონდა? ეს რა არის? ესეც გავხსნათ. მან ბინებს იზრდება რა, ჩიქენებს და რაღაც. ამაში კალაშა დააგდო ბექამ რა. ვიღაც აკაუნტზე. ტაკ, აქეთ რა ხდება? ვსო, მეტი არაფერი არ გვაქვს, ეხა ესენი შევუბეროთ რა, საფლაი. სხვა ხო არაფერი არა გვაქვს? არა. ხო, არა. დავაი, საფლაი. წავიდა 7 ცალი გავხსნათ. ჯერ. ნუ სამუდამოდ კაი, დავაი, ეხა გავუშვათ 10 ვაცადოთ ეგრევე 10-ს. ეხლა დააგდებ სტაფარს რაც სამუდამოს. დავაგდე წეღან. სხვის აკაუნტზე. აქ დავაგდე თან სამუდამო 10 ცალში. გენაცვალე. გენაცვალე, გენაცვალე. შემდეგი 10, ამას აღარ ვაცადოთ. შემდეგი 10. უკვე დავიღალე, რამე დააგდე. დროებითებზე ნუ ტრიალდები რა. საუ ძმა. სამუდამო და აჰა, ტაფა ხო გინდოდა? მე ჰა მეორე. გლაზო კი გამოვა. სამუდამო შობე რაღაცა ტო. აუ. არაო სამუდამო. დავაი აქ გავხსნათ ეხა ორი ცალი ამითი, რომ ორი ცალი გამოგვივიდეს უეჭველი. ვასკა ჯიებითაც გახსენია. ვიცი. 10-იანი გაგიხსნა პირდაპირ. არა არის მაგდენი. 2700 იღებს. 9000 აქვს ვასკა, რა მაგდენი არ არის. რა თმინდა მაგდენი, რომც იყოს 9000. ორ ის იყოს. ორი ცალი ხო გამოგვივა ამით. მე მეტი მაინც არ გამოვა. დავაი. ტაფა. არა, ტაფა არ გვინდა. აი ეს სამი, ამ სამიდან რომელიმე. ნებისმიერი. პროსტა იყოს რომელიმე ოღონდ. ოპა! გენაცვალე, გენაცვალე. კიდევ კაია, ეს მომეწონა. ეს უკვე მომეწონა. პირველი ლეჯენდარი საფლაიდან ამოვიდა. ძალიან კაი. ტაკ, ეხლა გამოვნახოთ რამდენი ორი ცალი მშვენიერი. ეს შენი 65 უკვე და შეგვიძლია 60-ითაც გავაგრძელოთ. ეს ბიზონი დავიჭიროთ, მოდი მანამდე. SMG. ტუფლები. კაი, გადავედით ეხა კლასიკებზე. დავაი, კლასიკი 60 გვაქვს, ასე რომ ერთი ხუთი უეჭველი უნდა დააგდოს ლეჯენდარი და რავი, ვნახოთ აბა. 4 პირველ რიგში. დავაი 10 ცალი. ვაცადოთ ამას სქინის გარეშე გავუშვათ 10. მიდი, სამუდამო რა იყო და ოპა, ეგრევე მანქანა დააგდო. ეს იდიოტობა. ლეჯენდარი. არაო. ეხა მაინტერესებს ეს მანქანა აქვს თუ არა. არა აქვს. მშვენიერი. დავაი 10 შემდეგი. დავაი ლეჯენდარები დაყარე. იქ წეღან არ დაგვიღდა ხო არც ერთი. ვაიმე. არა რა, იმენი კლასიკები მე შემაზიზღეს უნდა მოსწორიყო. ლეჯენდარი მოხვდე ერთი მაინც. კაზან ჯუთხარი რამე რა გეხვეწე, მიდი. მე უთხრა მითხრა რა გინდა. ლეჯენდარი ნებისმიერი რამე ლეჯენდარი დააგდე. აი უთხარ და ემოთხს დააგდე. საღო, მაგარი ხალათია, განა. აჰ. ეს iPad-ით უნდა გახსნა რომ რამე დაგიგდოს. მერე გამახსნევინე ერთხელ. ხო ხედავ მე მიტიკებს მიგდებს iPad-ით რო ხსნი ხოლმე. ემოთხი დაგვიგდე რა ადამიანო, მიდი. ლეჯენდარი დააგდოს ბიჭო და ემოთხი. მე ეს რამდენჯერ უნდა დააგდო. პარაჩუტი. აი ეს რო ტრიალდება და ლეჯენდარი არა ვკვდები დედას გეფცე. ბოლო 10 ცალი. ძლივს. რაღაცა ლეჯენდარი დააგდო. დავაი ერთიც მოვაყოლე რა. პისტოლეტი კი არ გვინდოდა წყლის თოფი. და არც ეს ბოტასები, მადლობა დიდი. მაგრამ არა უშავს ეხა. ხო, რავი, ვერაფერს ვერ იტყვი რა. ლეჯენდარი თქვი და დააგდო. მართალია ჰელოუინი მორჩა, მაგრამ სახელმწიფოც გაგვისწორდება. მოიცა ერთ წამი, სად არის ეს? ეს რას გავს ხო არ ვეღადავები. ვაიმე საწყალი. ეს ბაგი ქონდა, ნუ ეგ ბაგი იმინე ყველას აქვს, აზრი არა აქვს მაგ ბაგს. ტაკ. ჩვენ ეხა დაგვრჩა პრემიუმები, 10 ცალი, 30 ცალი. აუ, ცვეთში ხო ეს მოაშორე ამის დედა ვატირე. რას გავს ნო? კაი, ეს იყოს. ამას მაინც პროსტა გაძლევს. ეს რა გვაქვს აქ ეს ორნამენტი. ესენი არ გვაინტერესებს, არც ეს, არც ეს. ეს პარაშუტი არ ქონია. აქ მაინც გვინდა მანქანის სკინი. აუ, მანქანა აქ დაგვიგდე, აქ მაინც გეხვეწები რა. აა, ესეც არ ქონდა, ხო? ეს კიდე წინა აკაუნტზეც არ ქონდა თუ არ ვცდები, რესლერი. კაი, დავაი. აბა ვნახოთ. რეები გვინდა ეხა ჩვენ, ნუ მანქანა პირველ რიგში, M24, ამებს თუ დააგდებს ვაფშე დახატავს, ეს ჩანთა. ნუ დალშე, ჯერ ესენი დაგვიგდოს, დალშე რაც გინდა ის დაუგდი. დავაი, ამას ვაცადოთ. დატრიალდი. ესეთზე არა. წნევა მამიწევია. წნევა მიწევს. ლეჯენდარებზე დატრიალდი. სანამ უეჭველზე გადახვალ რა, დავიღალე უნამუსაყო ეს მანქანა კიდე რა უნდა ვქნა, რას უნდა დააჭირო ეს მანქანა უეჭველი ამავდოს, ვეღარ გავიგე. დავაი, მიდი მანქანა შობე, პროსტა შობე მანქანა, მეტი არაფერი. კაია ეს პროსტა რო დააგდო, არა უშავს. მანქანა, მანქანა. უი, არ დაუგდი. ჩემი დედავატ. მიდი, მიდი, ეხა მანქანა. ბოლოა, ხო? კაი, ანუ ამას ვაჭერდი და მანქანა ამოვიდა, ხო? ანუ ეხა ამას რო ვაჭირო, კი არა, და ამას რო ვაჭერდი, ეს მანე ამოვიდა და ეხა ამას რო ვაჭირო, მანქანა უნდა ამოვიდეს. ხო? ეგრე გამოვიდა. დავაი. მანქანა და ჩანთა და 64 ამ სპინში. სამივე გვინდა. დატრიალდა. თოლის ბაბუა არა უშავს. კაი ეგ. მიდი. ეხა დატრიალდი. საიგა. დედა კიდე აბადო კიდე ეგ. რას გვერჩით ხალხო, რაღაცა დააგდე რა. კაროჩე, რეები დაგვიყარა ვნახოთ მაინც და რა სისულელეები დაყარა. იმებს რატო არ თვლის? რაღაცების სხვებიც დავაგდე. საფლის არ თვლის ალბათ ბიზონს და რამეს. როგორ არ თვლის? ხან თვლის, ხან არა, ეგეც მაგარია რა. დავაი ვნახოთ ჯერ ეს დისმენთლი გავაკეთოთ. 3000-ზე ავიდა. ეს 9 გვაქვს, იქ ხო არ გვაქვს საყიდელი, ერთი ემოთი ხო არ მოვხოდოთ? აუ, ნაყიდი აქვს. ახალი შოტგუნ უკა. კაი, რეები დავყარეთ, აბა ვნახოთ. ეს ზმანი დავაგდეთ. თოვლის ბაბუა დავაგდეთ. აი, ჰელოუინის მაგარი ძერს კი ზმანი დააგდე კიდე. ის ხო, ეგ ვიცი. არა, ეხა ამ ეფში მაინტერესებდა. ეს ორი დავაგდეთ აქ. ეს დავაგდეთ და ეს დავაგდეთ. ანუ ეგ შენი, ანუ ეს პროსტა ის არ არის, რა ქვია. ლეჯენდარი. ესაა ლეჯენდარი. და რა? და ვსიო, მეტი არც არაფერი. სამი რაღაც, ოთხი რაღაცა დააგდო ლეჯენდარი და აი აბადოკი რა, ვის რაში სჭირდება. აი ეს. კაი, არა უშავს, ცუდი მაინც არ იყო. რაღაცეები დაყარა. მაგრამ გაცილებით მეტს ველოდით. არა უშავს. მეგობრებო, მოკლედ სულ ეს იყო, რავი რა. ავიყვანოთ ეს ვიდეო 5000 ლაიქზე აუცილებლად და გამოიწერეთ არხი. იმიტომ რომ დაახლოებით 50%-ს ჩვენი მაყურებლის არ აქვს არხი გამოწერილი, ასე რომ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და ავიყვანოთ 5000 ლაიქზე. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით და რავი, მომავალ ოფენინგამდე. კარგად იყავით, მადლობა ყველას.